ბაკურიანში ყველა სპორტულ ობიექტზე და მათ შორის აქ, სადაც ჩვენ ეხლა ვიმყოფებით, არის ძალიან კარგი სპორტული ატმოსფერო. ამას ბუნებრივია ამიდიც უწყობს ხელს. მოკლედ, კარგი დღე არის დღეს და განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ კარგად გამოდიან ჩვენი სპორტსმენები, განსაკუთრებით ხერგიანი, რომელიც აი ამ წუთის მონაცემებით 30-ში შედის და თუ ეს შედეგი შეინარჩუნა, ჯერ კიდე არიან ჩამოსასვლელები სპორტსმენები, მათ შორის ლიდერები აი ამ დისციპლინაში და თუ 30-ში მოხვდა, რა თქმა უნდა, უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს არის ძალიან კარგი შედეგი. სხვებიც კარგად გამოვიდნენ, ნუ ერთის გამოკლებით, რომელმაც სამწუხაროდ ვერ დაამთავრა ტრასა, მაგრამ ეგ ჩვეულებრივი ამბავია, ეს სპორტია, განსაკუთრებით ზამთრის სპორტში ესეთი რამეები ხშირად ხდება. მოკლედ, მთავარი არის ის, რომ ჩვენებმა აჩვენეს მაქსიმალური შედეგი. ჩვენ ხო არ ველოდებოდით, პირდაპირ უნდა ვთქვათ, მედლებს აი ამ სპორტსმენებისგან, მაგრამ გამოცდილება, რომელსაც ისინი აქ.